გახდეთ თქვენ როგორ თვლით რა იყო კონგრესი ქართული პოლიტიკისთვის? პირველ რიგში უნდა ვთქვათ რომ როცა ვთავაზობთ საზოგადოებას საჯაროდ რაღაც ნააზრებს ეს უნდა იყოს დამყარებული ფაქტებზე. ხო ჩვენ უნდა ამოვიდეთ იქიდან რაც მოხდა. ფაქტი და ძირითადი მიზეზი აგა სტუდენტები არიან ვინც იმ პერიოდს არ მოსწრებია და ძირითადი მიზეზი რა იყო ეს უნდა უთხრათ. ნანა კაკაბაძე რომ ამბობს ეგრე არისო რომ თავისით დაიშლებოდა საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ დაიგეგმა ესენგეს შექმნა დამოუკიდებელ სახელმწიფო და თანამეგობრობის შექმნა და დაიგეგმა ალმაატაში 1991 წლის 22 დეკემბერს ესენგეს დაფუძნება რომელშიც უნდა მონაწილეობა მიეღო 12 რესპუბლიკას ან 15 ხო იყოს სულ ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, ეს ცნო შეერთებულმა შტატებმა და მოსკოვის შეთანხმების შედეგად რომ ეს გადიოდა რუსეთის გავლენის ზონიდან დაარჩენი 12 რესპუბლიკა რჩებოდა მოსკოვის გავლენის ზონაში და ყველა მოილაპარაკეს ამაზე ბოსებმა სადღაც ზევით გადაწყვიტეს 12 რესპუბლიკა უნდა ჩასულიყო ალმაატაში. ბოლო წუთამდე განსახურდიას მოსდიოდა ხან ტელეფონით, ხან ტელეგრამით და ხან ემისრების საშუალებით თხოვნა, რომ ჩადი ალმაატაში ზვიად კონსტანტინოვიჩ და არაფერი არ მოხდება. აი, როდესაც მიიღეს ბოლო ინფორმაცია, ეს უნდა იცოდეთ, რომ წუთებში შეიძლება ამისი დადასტურება. რომ 22 დეკემბერს, 21 დეკემბრის საღამოს, 22 დეკემბრის დილას თბილისიდან თვითრინავი არაფრინდა და პრეზიდენტი განსახურდია ალმატაში არ გაფრინდა, 22 დეკემბრის დილას გაუხსნეს ცეცხლის მთავრობის სასახლეს. აი ეს არის ისტორიული ფაქტი და ეგ როგორც არ უნდა მიუძღეთ ინტერპრეტაციით, ეს არის დადასტურებული ფაქტი, რომ როდესაც მიიღეს ინფორმაცია, რომ ზვიადი არ შედიოდა უბრალოდ საქართველოს არ შეყავდა ესენგეში, ეს იყო ცეცხლის გახსნის მიზეზი, თორე ეხლა რამდენ სისულელეს ამბობდნენ გამსახურდიაზე, რომ ფარშევანგები ყავდა ბწანიშიო, იცით რა იყო ოპოზიციის ძირითადი ბრალდება, რომ ე კლასის მერსედესი ყავდა საქართველოს პრეზიდენტს. ეხლა სასაცილო არის ხო დღეს არამხოლოდ ეს იყო ბატონ კახა ბრალდება, ერთ-ერთი იყო ისიც, რომ ის არ მიდიოდა სასაუბროდ მოწინა აღმდეგე მხარესთან ოპოზიციის გამხდეს. ხედრიონის გაფიცოდა, ეხლა შეიძლება კანონიერი ქურდები გაიფიცონ, შეიძლება დღეს და შინაგან საქმეთა მინისტრი მოიწვიონ შეხვედრაზე და შერიგების რიტუალზე. არ არის სწორი, უნდა თქვათ რომ ხედრიონი იყო უკანონო შეერაღებული ფორმირება, რომელიც დაკავებული იყო რეკეტით, ძარცვით და ჩემშობლიურ რეგიონში გადაწვეს და ხალხს ხოცავდა პირდაპირ შუა ქუჩაში. ამიტომ მე არ ვაყენე პოლიტიკურ ოპოზიციას ხედრიონის გვერდით, მაგრამ ხედრიონის მიმართ ის ზომები, რაც მიიღო გამსახურდიამ, იყო ყველაზე ლოიალური. დააკავა ეს ხალხი და გამოვიდეს ერთი მხედრონელი და თქვას რომ ციხეში ან აწამეს, ან ცემეს, ან ჩვენება იძულებით მიაცემინეს. ხედრონი დააკავა, აბა რა უნდა იქნა დამოუკიდებელი ქვეყნის მეთაურს. რაც შეეხება პოლიტიკურ ოპოზიციას, რეზი, კარგია რომ ამ გადაცემების ციკლს აკეთებდა, ცოცხალი არის ეს ხალხი და შეგიძლიათ მოიწვიოთ შემდეგ გადაცემაში. 90 წლის 28 ოქტომბრამდე, რომელიც ზვიად გამსახურდიან ტრიუმფალურად მოიგო, ის შეხვდა ოპოზიციის ყველა ლიდერს. რომელიც არჩევნებში მონაწილეობდა. მათ შორის ბევრი ავტორიტეტი იყო აქ დასახელდა წინა ბლოკში. აკაკი ბაქრაძეს, ირაკლი შენგელაიას, კიდე აგერ ბატონი აკაკი არის თანამონაწილე იმ მოვლენების და უფრო უკეთესად ეხსოვება. ყველას შესთავაზა აი ამ ფაქტს, რატო არ ამბობთ, როცა ზვიად სიხისტეში წემს ამეთ ბრაულს, რომ მოდი შევქმნათ ბლოკი, ზვიად იმ დროს იყოს ბევრად უფრო რეიტინგული, ვიდრე აკაკი ბაქრაძე. ბაქრაძე მაიღო 3%, ზვიადმა 53. ამის მიუხედავად ზვიადი თავაზობდა. აგერ არის პირველ წყარო ჩემს გვერდით. თქვენი ყავით პირველი ნომერის სიაში, მე ვიქნები 50-ე. იგივე შესთავაზა ირაკლი შენგელაიას. ამ ხალხმა უთხრა უარი, რატომ ეს მათ შეეკითხეთ? მაგრამ არ იყო ზვიადი ასეთნაირად განწყობილი, როგორც გამ უბრალოდ მე ხა გაგახსენებთ და სხვა შორს ზვიად გამსახურდიას მეტყველებას და აგერ აჩვენეთ ხო თქვენ გამოსვლა მისი ისინი ვესროლოთ რა ქვია ყვავილები. ეხა ზვიად გამსახურდიას ოპონენტები რა სიტყვებით მეტყველებდნენ, რატო არიხსენებთ ამას? მახსოვს ცხონებული გია ჭანტურიას სტატია იყო ასეთი: პატარა სახესის დიდი ამბიციები და სხვა ამდაგვარი. ჩაუშესკო ოპოზიციას ჰქონდა დიდი სლოგანები, რომ ზვიადი იყო ჩაუშესკო. შემდგომ პირველი არხის ეთელში გადმოაცხადეს აქ მოამბეს საინფორმაციო, რომ ზვიად გამსახურდიამ ზუგდიდში შექმნა სამეგრელო აფხაზეთის რესპუბლიკა. სტუდენტები ყავდნენ რაც მახსოვს. უჩის შემდეგ, კახა, უჩის შემდეგ, უჩის შემდეგ ვიძახიდა. ამიტომ, როდესაც ჩვენ ზვიად გამსახურდიას ვდებთ ბრალს სიხისტეში და სიმძაფრეში, მთლიანი კონტექსტი უნდა დავინახოთ. მას ყავდა ოპოზიცია, რომელიც, ну, აი, წარმოუდგენელი მეთოდებით გასაგებია, კახა, ბოლო კითხვა თქვენთან. ყველაფრისთვის რუსეთზე გადაბრალება, ეს ხომ არ არის იული გამოსავალი? ყველაფრისთვის არ ვაბრალებთ, რეზი. მე არ ვამტკიცებ, რომ ზვიად გამსახურდია იყო უშეცდომო, რთული პიროვნება იყო, წინამდებობრივი პიროვნება იყო. მე უბრალოდ ვამბობ, რომ ისტორიული ფაქტები რაღაცა ბულვარულ პრესაში დაბეშტილი კი არ უთხრათ სტუდენტებს, აი როგორც მე მოგიყვანით, რომ ზვიად გამსახურდიას ის, რა ქვია, ცოლი ცემდა და რაღაც ისულელებს რო წერდნენ გაზეთები. ისტორიული ფაქტები შევთავაზოთ ჩვენ და იმის მიხედვით გინდა შევაქოთ, გინდა გავაკრიტიკოთ. რა თქმა უნდა, ზვიად გამსახურდიასაც ჰქონდა შეცდომები. მე თუ მკითხავთ, ყველაზე მეტი მისი შეცდომა იყო ის, რომ შეიძლება როგორც პიროვნებას ეს დადებ
ხარებითაც წარმოაჩენს, მაგრამ მას მეტად უნდა გამოიყენებინა ძალოვანი სტრუქტურები ასეთი კონფლიქტის დროს, ეს არის. აი მე ვთვლი რომ კომპრომისზე უნდა წავსულიყავით, რა. კი ბატონო, კომპრომისზეც უნდა წავსულიყავით. ორივე ეს მეთოდი იყო გასაკეთებელი პოლიტიკური კრიზისის. შუაში იყო ყველაზე უარესი მდგომარეობა. კი, აბსოლუტურად გეთანხმები. შუაში იყო ყველაზე უფრო უარესი, მაგრამ ეხლა იცით რა არის მედიცინიზმი? ეხლა წავიკითხე აგერ სტუდენტებსაც უეთქო შეიძლება დააინტერესოთ, მისი პირადი მძღოლის მოგონებები გამოქვეყნდა ოქროცვარიძის და ისედაც ბევრი ამბობს ამას, რომ ომი რომ მიდიოდა რუსთაველზე, მებრძოლებს ეკითხებოდა რომ ის რა ქვია ფეხებში გაარტყითო, თქო და მე თუ მაინც და მაინც ესვრითო, მარხვის დღეები არის და ვინმე არ მოკვდეს მოწინააღმდეგე მხარესო. და ასეთ ადამიანებს ოპოზიცია გამოდიოდა და ჩაუშესკუს ეძახდა. შეიძლება გავაკრიტიკოთ პირისთვის იმისთვის ზიად გავსახურდია, რომ არ გამოიყენა ის ძალოვანი სტრუქტურები, უფრო ძიმე დაუშვა ეს ქვეყანას. ანერქი უნდა იქნა მეორე რა. გასაგებია.